სამსათი გაგრძელდა საქალაქო სასამართლოში თეა თუთფერიძის დაკითხვა. ის ბაჩო ახალაია საქმეზე მოწმის სტატუსი დაიკითხა. ჩვენების დროს თუთფერიძემ განაცხადა, რომ ახალაია საქმის ორ მთავარ მოწმეზე გიორგი კინწურაშვილსა და მანუჩარ დარასელიაზე პროკურორმა თენგიზ ხარებავამ ზეწოლა განაცხადა. მისი მტკიცებით ინფორმაცია მას პირადად კინწურაშვილმა და დარასელიამ მიაწოდეს. დღესვე სასამართლოს თავისუფლებისა და დემოკრატიის განვითარების ინსტიტუტის აღმასრულებელმა დირექტორმა ერთ-ერთი მოწმის მანუჩარ დარასელიას ვიდეო ჩანაწერი გადასცა, სადაც ის დეტალურად ყვება რა ზეწოლა განახორციელა მასზე გამომძიებელმა. მოგესალმებით, კალბადონთია. აუბრობდნენ იმაზე, რომ პროკურორი თენგიზ ხარებავა და კიდევ სხვა გამომძიებლები, თუ არ ვცდები 5-6 პირი, მათი ახორციელებდა ზეწოლას როგორც ფსიქოლოგიურს, ასევე მათ ემუქრებოდნენ დაპატიმრებით ერთ-ერთს, თუ არ ვცდები გიორგი კინწურაშვილს გაახსენეს, როგორც ის ამბობდა, რომ შეხომ არ გავიწყდება ბიჭო, რომელ კადრებში ხარ და მერე მეკითხე რას გულისხმობდა და მოკლედ გაახსენეს რაღაც ციხის კადრები. გავსვი დარასელია და ჩავხდე კამერა ამწუჩიდაც მე სუმა დროშა კამერა და მსგავსი ტიპის ასე ვთქვათ დიქტოფონი და სხვა სულ დამაქვს ხოლმე და შესაბამისად იმწუჩიდაც თან მქონდა და ჩავიწერე რასაც ეს ადამიანი ამბობდა. მიზანმიმართულად ახსენეთ სიტყვა სუტენიორი. კი ბატონო. ამ სიტყვის განმარტება თუ იცით რას ნიშნავს? ის რასაც ახორციელებს და რაც რითიც არის დაკავებული რასაქმიანობითაც ზვიადაბესაძე. არა, ნუ ეს ზოგადი ფრაზა, მე კითხულობ ფრაზის მნიშვნელობა თუ იცი? არა, მნიშვნელობა ვიცი და შესაბამისად გითხარით, რასაც აკეთებს ზვიადაბესაძე. ლექსიკონები მოძებნოთ და უფრო მეტი განმარტებები ან Google-ში მისცეთ და